მაქსიმუმს მოუტანს ქართულ ოცნებას და ქალბატონ მანანა კობახიძეს, აი სოფელში მოხდება ქალბატონი მანანას დაფუძნება და მე დიდი სურვილი მაქვს ეს იყოს ჩვენი სოფლები. აუცილებლად ეს არა გასაგებია ვაჩუქეთ, მაგრამ ეს ას მოსყიდვაში ჩაგვეთრება, მაგრამ სხვა სოფლება ჭორვილამ არ უნდა გვაჯობოს, იგივე სავანე მარგეთმა არ უნდა გვაჯობოს. ქალბატონი მანანა იქნება ჩვენი სოფლის კვიდრი, მე ამაში ვარ დარწმუნებული. ხა ესე ვთქვათ, მრავალწლიანი ჭადრების ქვეშ ძალიან დიდი ისტორიული ასე ვთქვათ მოვლენების მომსწრეა ეს სოფელი და საჩხერე მთლიანად და ალბათ ჩვენ ისტორიას ვქმნით სწორედ, აი ყოველდღიურად როდესაც თქვენი ერთი ნაბიჯით, თქვენი ერთი ხმით ხელშეუწყობთ ამ ახალი რეალობის გამარჯვებას, რასაც ქვია ქართული ოცნების გამარჯვება და რასაც ქვია ამ ქვეყნის გამოყვანა აი ამ უმძიმესი მდგომარეობიდან რაშიც ვარ. ჩვენ ვალდებული ვართ რომ მის გვერდში ვიყოთ. იმდენად რამდენადაც რომ თითეულ ჩვენთაგანს, თითეულ საცხერელ გლეხს იმ ძიმე წუთებში, როცა რომ ყველას გვიჭირდა ყოველწლიურად კომუნალურ გადასახადს გვიხდიდა 787 ლარს თითეულ გლეხს. ამას რომ თავი დავანებოთ, მე პირადად, მეგობრებო, მისი ნაჩუქარი სიცოცხლის ცოცხლო. 4 წელი მაჩუქა ჯერ მან. გუში გამოვედი სავატოფოდან. სავატოფო არის უნიკალური. ყველაფერი პრეპარატებით შემკული. ევროპაში თითქმის მესამე ადგილზე არის. ქართული ოცნება გამჩნდა ხალხის იმედად. ნამდვილად დაკარგული ხოდა წმენა ყველაფერი და ვართ გახარებულები. ძალიან ბევრი დაპირებებია და ნამდვილად შესრულდება დარწმუნებული ვართ, რადგან ბიზნეს აქვს იმდენი გაკეთებული ქართველი ხალხისთვის, რაც 100 და 1000-ი არ გონია ჩვენს პრეზიდენტს რომ მოვიდა ხელისუფლებაში. და ჩვენ მისი იმედი გვაქვს, რომ მენით ვართ ავსილები.